მოციქული პავლე თავის წერილებში ხშირად ლაპარაკობდა ხოლმე სატანის მახეებზე. და თავის მოწაფეს ტიმოთესაც აფრთხილებდა და ეუბნებოდა ასეთ სიტყვებს. პირველ ტიმოთეს 3:7-ში აქ არის ლაპარაკი, როდესაც მსახურებს ირჩევდნენ ეკლესიაში, რომ არ ყოფილიყვნენ ისინი ახალ მოქცეულნი, რომ არ გაამაყებულიყვნენ იმ პოზიციით, რომელ პოზიციას იქნებოდნენ არჩეულები, ამიტომ აფრთხილებდა, რომ ახალ მოქცეულთაგანი არ ყოფილიყო ეკლესიის უხუცესად არჩეული. და წერია, და ეშმაკის მახეში არ აღმოჩნდეს გაბმული. აი ამ სიტყვებით ძვირფასებოდა კიდევ სხვა სიტყვებით, მოციქული პავლე აფრთხილებდა მორწმუნეებს, რომ ისინი ეშმაკის მახეებში არ გაბმულიყვნენ. ასევე მათ ძვირფასებო ასწავლიდა, თუ როგორ უნდა გამოსულიყვნენ ამ სიტუაციიდან და ეუბნებოდა, რათა გონს მოეგონ და განთავისუფლდნენ ისინი, ვინც უკვე გაბმული იყვნენ ეშმაკის მახეში, რათა გონს მოეგონ და განთავისუფლდნენ ეშმაკის მახიდან, რომელმაც საკუთარი ნებისამებრ დაატყვევა ისინი. ასევე დავითი თავის ფსალმუნებში ამბობდა, 129 ფსალმუნის მეექვსე მუხლიარის, ახალ ვერსიაში 140 ფსალმუნი: გამიმზადეს ამ პარტავნებმა მახე და საბელი, ბადე განართხეს გზაზე და ხაფანგი დამიგეს. აი ამ მუხს როდესაც ვკითხულობ ჩვენ აქ ვხედავთ, რომ ლაპარაკი არის კარგად გათვლილ შენიღბულ მახეებზე. თუ ავიღებ ჩვენ ყოველ მათგანს, მახეები სხვადასხვანაირი არის: მახეები, რომელსაც უგებენ ფრინველს, მახეები, რომელსაც უგებენ ცხოველს, მსხვილფეხა ცხოველს, შეიძლება ვთქვათ უფრო დიდ ცხოველებს. ალბათ გვინახია, რომ ზოგან მახი არის გაბმული, რომ რაღაცით გამოიჭირო, ზოგან ორმო არის ამოთხრელი, რომელიც კარგად არის შენიღბული, რომ დიდი ცხოველი ჩავარდეს იმ ორმოში. ანუ ძვირფასებო, ხრიკები სხვადასხვანაირი არის. ადამიანები, რომლებიც ცდილობენ დღეს, რომ ინადირონ, მოინადირონ ფრინველები, ცხოველები, სხვადასხვა მზაკრული, ვერაგული გეგმები არის შემუშავებული, რომ აი ეს ცხოველები მოიგდო ხელში. შეიძლება ამაში ცოდვა არაფერი ერთ შეხედვით, იმიტომ რომ ნადირობა უფალს არ აუგრძალია, მაგრამ ჩვენ თუ სულიერ პლანში ავიღეთ ამ ყველაფერს, ჩვენ დავინახავთ, რომ მსგავსად ამისა ეშმაკსაც გააჩნია თავისი მახეები, თავისი ბადეები, გააჩნია თავისი დაგებული სხვადასხვანაირი ხაფანგები. და იცით, ძალიან რთულია, რომ ადამიანებმა გამოიცნონ ეს, თუ სად არის მახე დაგებული, სად არის ხაფანგი, სად არის ორმო ამოთხრილი, სად რა არის შენ საწინააღმდეგოდ განზრახული. ამიტომ სულიერ ხალხს მოციქული პავლე აფრთხილებდა, რომ ისინი ფრთხილად ყოფილიყვნენ, იმიტომ რომ ეშმაკს არ ზინავს, ის დადისო როგორც ლომი მყვირალი და ეძებს ვინ გადაყლაპოს, ხოლო მორწმუნეებს ეუბნებოდა, რომ მორწმუნეებმა იფხიზლონ, მღვიძარენი იყავითო, რათა არ გაებათო თქვენ ეშმაკის მახეებში. ასევე იოანეს 10:10-ში ამბობდა მოციქული პავლე, რომ ქურდი მხოლოდ იმისთვის მოდის, რომ მოიპაროს, მოკლას და მოსპოს. აი ამ მუხლებში ქურდი, ეს არის იგივე სატანა, რომელიც მოდის ადამიანის ცხოვრებაში. და ადამიანის ცხოვრებაში მას მხოლოდ ერთი გეგმა აქვს. მოდის იმისთვის, რომ როგორც ქურდი მოდის ადამიანის სახლში და მოდის იმისთვის, რომ მოიპაროს, მოკლას და მოსპოს, ასე სატანა, როგორც ქურდი, ის მოდის ადამიანის ცხოვრებაში იმისთვის, რომ მოიპაროს, მოსპოს და გაანადგუროს. და იმისათვის, რომ მოსპოს, გაანადგუროს და მოიპაროს შენი ცხოვრებიდან რაღაც, მას გააჩნია, როგორც უკვე აღვნიშნეთ, უამრავი კარგად გათვლილი ხრიკები, მახეები, ბადეები და ხაფანგი, რათა შენ გაება და შენ ცხოვრებაში რაღაც დაკარგო. თუ კარგი ოჯახი გაქვთ და კარგი ცოლფრობა გაქვთ, აუცილებლად უნდა იცოდე, რომ ეშმაკს მისი მოსპობა უნდა. თუ კარგი ურთიერთობა გაქვს შენს მეუღლესთან და შენ შვილებთან, შენ უნდა იცოდე, ძვირფასო ადამიანო, რომ ეშმაკს მისი განადგურება უნდა. ღმერთს ყველაფერი კარგი ახარებს ადამიანის ცხოვრებაში, ხოლო ეშმაკს ყველაფერი კარგი, რაც ადამიანის ცხოვრებაში მოდის, ძვირფასებო, კი არ ახარებს, პირიქით აღეზიანებს, და ამ ყველაფრის მოსპობა და დანგრევა უნდა ადამიანის ცხოვრებაში. ეს არ არის ახალი, რასაც გელაპარაკებით თქვენ. ამიტომ უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენ ცხოვრებაში თუ კარგი რამ გაგვაჩნია, ეშმაკს მისი მოსპობა უნდა. კარგი ოჯახი გაქვთ და კარგი ცოლფრობა გაქვთ, ეშმაკს მისი მოსპობა უნდა. კარგად აქვს ბიზნესი აწყობილი და მრავალ კეთილ საქმეს აკეთებ,
ეშმაკს მისი დაنگრევა და განადგურება უნდა. აბსოლუტურად ზურფასებო რა ჩვენს ხოვრებაში გაგვაჩნია. კარგი ურთიერთობები გვაქვს ადამიანებთან? მეგობრული ურთიერთობები გვაქვს? ეშმაკს აღიზიანებს ჩვენი მეგობრული ურთიერთობები და ის დრო და დრო ცდილობს რომ რაღაცები ჩააგდოს ისეთი ჩვენ შორის რომ ჩვენ ეს კარგი ურთიერთობები დავკარგოთ. თუ ზურფასებო გულში მშვიდობა გაქვს, ეშმაკს შენი გულის მშვიდობის დარღვევა უნდა. თუ ჯანმრთელი ადამიანი ხარ, ეშმაკს შენი ჯანმრთელობის განადგურება უნდა. აბსოლუტურად ზურფასებო ცხოვრებაში რაც კი რამ გაგვაჩნია ჩვენ, კარგი მსახური ხარ და ემსახურები უფალს, დარწმუნებული იყავი თუ შენ მზად ხარ, ემსახურო უფალს და მისთვის სათნოდ და სასიამოვნოდ იქცევი, დარწმუნებული იყავი რომ ეშმაკს მისი განადგურება უნდა. ამიტომ ჩემო ზურფასებო ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ მნიშვნელოვანი არის ამის ცოდნა. თუ ჩვენ არ გვეცოდინება ეს და მოვდუნდები ჩვენს ცხოვრებაში, მაშინ შეიძლება ბევრი რამ დავკარგოთ. მნიშვნელოვანია ამავე დროს ვიცოდეთ ჩემო ზურფასებო ერთი რამ, რომ ყოველი ჩვენთაგანი, მიუხედავად იმისა რომ ჩვენ ვარძაციდან შობილები და ჩვენ გვაქვს პრეტენზია იმაზე რომ გადარჩენილები ვართ და დახსნილები ვართ. მაგრამ მიუხედავად ამისა მინდა გითხრათ ზურფასებო რომ ყოველ ჩვენთაგანში არის ისეთი უნარი რომ თუ არ იფხიზლებ შეიძლება ჩავარდე ღრმა და ძალიან მძიმე ცოდვაშიც. ჩვენ პრაქტიკაშიც ბიბლიაშიც კითხულობთ ღმერთის ადამიანების ცხოვრების მაგალითებზე და პრაქტიკაშიც გვინახია ჩვენ, როდესაც ღმერთის სახური ადამიანები დაცემულან. ადამიანები ვიზდეს ვერ წარმოიდგენდი, შეიძლება გავიდეს დრო და ნახო რომ ის ჩავარდა რაღაც ღრმა ცოდვაში და ხშირა ჩვენ გვეკვირს, მაგრამ ჩვენ არ უნდა გვეკვირდეს, ჩვენ და ვიცოდეთ რომ ყოველ ადამიანში არის ამისი უნარი და პოტენციალი რომ ჩავარდეს ღრმა ცოდვაში. წინამსახურებაზე მე ვილაპარაკე სამსონზე და ნაწილობრივ დავითზე და მინდა დღევანდელ დღესაც ზურფასებო გავაგრძელო ამ თემაზე საუბარი რომ ვიყოთ ჩვენ ზურფასებო ფხიზლად. იმიტომ რომ ჩვენი მოწინააღმდეგე ეშმაკი რომელიც ძალიან მზაკვარი არის მას შეუძლია რაღაც მოვლენა, რაღაც სიტუაცია, რაღაც საკითხი ისე შეფუთოს ლამაზად და ისე მოგაწოდოს, რომ შენ ის მოგეჩვენოს სასიამოვნო და არ დაფიქრდე იმაზე. ამიტომ ჩვენ მას გააჩნია მისი უნარი. თუ ჩვენ გადავხედავთ, მოდი ჩვენ წარსულს, ვისაც უკვე ცხოვრებაში სულიერ ცხოვრებაში რაღაც პრაქტიკა და რაღაც გამოცდილება გააჩნია, ყოველი ჩვენთაგანი დავინახავთ იმას, რომ ჩვენი ცხოვრებისეულ გზებზე ეშმაკი ძალიან ბევრჯერ ცდილობდა ჩვენ დაცემას. ძალიან ბევრჯერ დაუგია მახე ჩვენი ცხოვრების გზაზე. მაგრამ ჩვენმა დიდებულმა ღმერთმა, როცა ჩვენ ვიყავით ფხიზლად, გაგვანთავისუფლა ამ ყველაფრისგან. შეგვეწია, დაგვეხმარა და ჩვენ დღევანდელ დღეს ხედავთ, რომ ეშმაკმა ზიანი ვერ მოგვიტანა ჩვენ. ღმერთს დიდება და მადლობა. მე როდესაც უყურებ ჩემს ცხოვრებას, რაც უფალში ვარ 37 წელი, ჩემს ცხოვრებაში როცა გადავხედავ ხოლმე ამ გადასახედიდან, რამდენჯერ იყო ისეთი მომენტი, როდესაც უფალს უნდოდა ჩემი სიცოცხლის მოსპობა? რამდენჯერ იყო, როცა მას უნდოდა ზიანი მიეყენა ჩემი ჯანმრთელობისთვის? რამდენჯერ იყო, რომ მას უნდოდა რომ და ცდილობდა რომ ცოდვაში ჩავარდილიყავი, ავტორიტეტი დამეკარგა? რამდენჯერ ცდილობდა ის სხვადასხვა გზებით, დაშინება იყო თუ მუქარა იყო? მაგრამ მე ვმადლობ ჩემ დიდებულ ღმერთს, რომ ღმერთმა მიხსნა სატანის მახეებისგან და დღეს შემიძლია ვიდგე უფლის წინაშე და ეს მხოლოდ უფლის დამსახურებაა და არა ჩემი საკუთარი დამსახურება. და ძალიან ბევრ რამეში მე მეხმარებოდა ზუსტად ის, რომ თავის დროზე მე მომცეს სწორი რჩევა და სწორი დარიგება. მე მახსოვს ერთხელ, როდესაც ჯერ კიდევ მსახურად არ ვიყავი ნაკურთხი, მაგრამ ეკლესიაში მიდიოდა ამაზე ლაპარაკი უკვე, მე შრომობდი და ამ დროს ჩამოვიდა ერთი სტუმარი ჩემთან. ეკლესიაში ჩამოვიდა, მაგრამ ოჯახში იყო ჩემთან სტუმრად. კიროვაგრადიდან იყო, ასეთი ქალაქი არის უკრაინაში. ხანშესული კაცი იყო, ეროვნებით ქართველი იყო, მაგრამ ქართული არ იცოდა, იქ იყო გაზდილი. არ ვიცი სრულიად შემთხვევით სტუმარი ჩამოვიდა და მოხვდა ჩემ ოჯახში. თვითონ მსახური იყო. და როდესაც საუბრობდი ჩვენ, ასეთ რაღაცას მეუბნება, რომელიც ცხოვრებაში მე გამომადგა, თუნდაც უცბად არ მივიღე მაშინ მისი სიტყვა. და მეუბნება, შენ ახლა მსახურად უნდა გაგურთხონ, სულ 22 წელს ვიყავი მაშინ. და მეუბნება, ასეთი რამ მითხრა მან, იცოდეო რომ მსახურსო თან ძდევსო სამი რაღაც.
Eshmaki etsdeba orom gagabas tavis makheshi da badeshi. Da mitkhrasat iram. Siamaqe. Puli da sapirispiros kesi. Simartle gitkhat itsit iset periodshi viqavi antebuli sulierad davdiodi vkhadagebdi eklesiebs oqalibebdit. Qualaperi imashi viqavi chartuli rats eklesiashi ketteboda da eklesis tsxovrebit utsxovrobdi da vsundkavdi. Itsit raris rom დაროდესაც მოვისმინეს ყველაფერი, ჩემს გულში ვიფიქრებთ კიდე ეს მელაპარაკება, სად ბორც მონედა, სად ეს ყველაფერი. იმდენად შორს იყო ეს ყველაფერი, ისეთ რა უცბად მისი სიტყვა არ მივიღე. მაგრამ მერე მიხვდა ეტყობა რომ ვერ მივიღე სიტყვა და შემდეგ მითხრა, აი მომისმინეო და კარგად დამიკონკრეტა ყველაფერი თუ რას გულისხმობდა. და ისეთ რა არის რომ მე იმ ადამიანის დარიგება ცხოვრებაში ძალიან ბევრჯერ გავომადგა. როცა რეალური სიტუაციები იყო რომ სატანა ცდილობდა ჩემ გაბმას მახეში თუნდაც სიამაყის კუთხით ფინანსებთან დამოკიდებულებაში საპირისპირო სქესთან დამოკიდებულებაში მე ყოველთვის მახსოვდა ეს სიტყვა და ისიც უფალმა ისეთნაირად ჩადო გულში რომ ყოველთვის საჭირო დროს მეხვდებოდი რომ ეშმაკს რა ქონდა განზრახული ღმერთს მადლობა ზრფასება იმ ადამიანისთვის რომელმაც თავის დროზე ჩემი მსახურების დასაწყისში მართლა უფალმა გამომიგზავნა ის ადამიანი და მან ასეთი რჩევა დარიგებები მომცა. ღმერთს დიდება ზრფასება ამ ყველაფრისთვის. და როდესაც ყოველი ჩვენთაგანი გადავხედავ ჩვენს გარკვეულ ცხოვრებას, შეიძლება ბევრი რამე გვენიშნოს და მივხვდეთ, რომ ეშმაკს რაღაცის გაკეთება უნდა და ჩვენს ცხოვრებაში, მაგრამ ღმერთმა ჩვენ გვიხსნა მისი ბადისგან და მისი მახისგან. უფალ ღმერთს დიდება ამისთვის. როგორც დავითიც ამბობს 118 ფსალმუნში, 100 მუხში, დამიგესო ბოროტებმა მახე, მაგრამ შენი ბრძანებებისთვის არ გადამიხვევიაო. ღმერთს დიდება ამისთვის რფასება. დავითიც ამბობდა რომ ბოროტებმა მახე დამიგეს. ჩვენ გვიგებს მახეს ზრფასებო ეშმაკი, მაგრამ იცით ერთი რამ უნდა ვიცოდეთ ჩვენ. ეშმაკი ხორჩშესხმული სახით ადამიანებს არ ეცხადება. ეშმაკი ყოველთვის ცხოვრებაში აწყობს ისეთ სიტუაციებს და ისეთი ადამიანების ხრიდან მოდის, რომელი ადამიანების ხრიდანაც შეიძლება მან ზიანი მოგაყენოს. აი ამ მუხში წერია რომ დამიგესო ბოროტებმა მახეო, მაგრამ აი ამ დროსო მე შენი ბრძანებებისთვის არ გადამიხვევიაო. ასევე 123 ფსალმუნში ამბობს დავითი რომ ჩვენი სული გადარჩა ვითარცა ჩიტი მონადირის მახისაგან. მახე დაიმსხრა და ჩვენ გადავრჩით. ღმერთს დიდება ზრფასება აი ამ სიტყვებისთვის რომ როცა ჩვენ გადავხედავთ ამ გადმოსახედიდან რაღაცა რომ ჩაივლის ჩვენ შეგვიძლია თამამადო ვთქვათ რომ ჩვენი სული გადარჩა როგორც ჩიტი მონადირის მახისაგან მახე დაიმსხრა ხოლო ჩვენ გადავრჩით ეს შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ ღმერთის დახმარებითა და შეწევნით თუნდაც დავითი ამ სიტყვებს თუ ზრფასება ლაპარაკობდა და ამბობდა მაგრამ ჩვენ შემდეგში, როდესაც გადავხედავთ დავითის ისტორიას, ჩვენ დავინახავთ იმ საშიშროებებს, რომელიც ღმერთის ადამიანებს ემუქრება. მაგრამ ეხლა ზრფასება, მარტო წარსულში ყურება ჩვენ არაფერს არ გვარგებს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ უფლის მოსვლა მოახლოვებული არის. უფლის მოსვლა უფრო ახლოს არის ვიდრე მაშინ, როდესაც შეძრწმუნე. ყოველი დღე ჩვენ გვაახლოვებს უფლის მოსვლასთან. ეკლესიას უნდა შეეროდეს უფლის მოსვლა. მრავალი ქრისტიანი ადამიანი შეიძლება ტრადიციულად ქრისტიანი არის. შეიძლება ჟერა კიდეც ღმერთის და რაღაც გარკვეულ რიტუალებსაც იცავს და წესებს თავის ცხოვრებაში, მაგრამ ძალიან ბევრს ადამიანს სამწუხაროდ არ ჟერა და არ სამს იმისი, რომ უფალი დაბრუნდება. მაგრამ ეკლესიის სწავლების ერთ-ერთი ქვაკუთხედი არის ის, რომ იესო ქრისტე დაბრუნდება. როცა ამაღლდა იესო ქრისტე კვდრეთით აღდგომის შემდეგ, მოწაფეები რომლებიც მომსრენი იყვნენ აი ამ მოვლენისა და უყურებდნენ იესოს აღმავალს. მათ გამოეცხადა ანგელოზები და უთხრეს, რომ გალილეველი მამაკაცებო, რა სიყურებითო მაღლა? როგორც აღმავალი დაინახეთ, ასე მას მომავალს დაინახავთ. ღმერთს დიდება ზრფასება. ეკლესია ჩვენ გვჯერა უფლის მოსვლის. დადგება დრო, როდესაც ეკლესია პირისპირ შეხვდება უფალს. ამიტომ ჩვენ ზრფასება, როდესაც ხედავთ რომ უფლის მოსვლა დღეს უფრო მეტად მოახლოებულია ვიდრე ოდესღაც იყო ჩვენ არ არის საკმარისი ამ დროს ხოლო წარსულს უყუროთ მაგრამ ჩვენ უნდა ვიყოთ ფხიზლად თუ როგორც წეღან აღნიშნე თუ ჩვენი რწმენის გამავლობაში ვცდილობთ რომ წმინდად ვიცხოვროთ ჩვენ მე მჯერა რომ ამ დარბაში ბევრია ისეთი ადამიანი რომელიც
ცხოვრობს წმინდად და ცდილობს, რომ წმინდად მიხვეს უფალს. ყველაფერში დაემორჩილოს ღმერთს. მე მჯერა, რომ ღმერთის ეკლესიაში მრავლად არის ასეთი ადამიანები, ვისაც ჯერა უფლის, ვისაც უყვარს უფალი, ვინც წმინდად ინახავს თავის ცხოვრებას და ცდილობს უფრო წმინდად მიხვეს მას. ამინ. ამ დროს უნდა ვიცოდეთ ჩვენ ზრუფასებო. ერთი რა, დარწმუნებული იყავი ამ დროს იმაში, რომ სატანას ძალიან ძალიან უნდა რომ შენ გაგაბას თავის მახეში. ვინც სოდავს და ვინც წმინდად არ ემსახურება, ისინი ისედაც გაბმულები არიან. მაგრამ ვინც თავის ცხოვრებაში ცდილობს წმინდად მიხვეს ღმერთს, უმციკულოდ ემსახუროს მას. მისი სიტყვა დაიცვას. მინდა გითხრათ ზრუფასებო, რომ სატანას ძალიან ძლიერი სურვილი აქვს, რომ ასეთი ადამიანები გააბას მახეში. ეს მისთვის ზრუფასებო არის სამკვდროს სიცოცხლის საკითხი, შეიძლება ასე ვთქვათ. მან უნდა დაუმტკიცოს ღმერთს, რომ ღმერთი უძლურია ადამიანებში, რომ ის ძლიერი არის. და ხანდახან ადამიანები ჩვენ თვითონ ვაძლევთ ეშმაკს საბავშვ ჩვენ ცხოვრებაში, რომ გაგვაბას თავის მახეში და თავის ბადეში. ამიტომ ამბობს პეტრე მოციქული თავის პირველ წერილის მეხუთე თავის მერვე მუხში: ღვიძარენი იყავით, იფხიზლეთ, რადგან თქვენი მოწინააღმდეგე ეშმაკი დაწრწის, როგორც მრძღვინავი ლომი და ეძებს, ვინ ჩაყლაპოს. მოციქული მოგვიწოდებს ჩვენ: ღვიძარენი იყავით, იფხიზლეთ. ჩვენ გვჭირდება სიფხიზლე. ისეთ როდის არჩევს ხოლმე საერთოდ, ეხლა თუ კი რაიმე კრიმინალი ხდება და ქურდება, ისეთი დრო არის ხოლმე შერჩეული, როცა ადამიანები მოდუნებულები არიან. საკმაო პრაქტიკა გაგვაშნია ჩვენ ოჯახს, რომ ჩვენ მცირე ბიზნესშიც იყო ხოლმე, რომ რამდენჯერმე გაქურდეს ჩვენი მაღაზია და ზუსტად ისეთ როდის სადღაც 3 საათის შემდეგ, ასე 5 საათამდე დაახლოებით, აი ამ მონაკვეთებში ხდება ეს ყველაფერი და თან ისეთი ამინდი თუ არის ცოტა ქარიანი ამინდი, მით უმეტეს უნდა იცოდე, რომ თუ კრიმინალი ყავის ქვეყანაში, ამ დროს ხდება ძალიან ბევრი რამ. რატომ არის ეს დრო არჩეული? როცა ადამიანი დუნდება. თუნდაც დარაჯი, როდესაც უყენია რაიმე ობიექტს, ეს ის დრო არის, როდესაც ადამიანი ფხიზლობს, მაგრამ უკვე ისეთი დრო არის, როცა დუნდება და სიფხიზლე უჭირს. რა თქმა უნდა, 24 საათი ადამიანი ფიზიკურად ძნელია, რომ მან იფხიზლოს, მაგრამ ბიბლია ჩვენ გვაფრთხილებს სულიერად, რომ ჩვენ ფხიზლად ვიყოთ ყოველთვის. ჩვენი სულიერი ცხოვრება, რომ ყოველთვის მომართული იყოს და მძინარენი კი არ ვიყოთ სულიერად, მაგრამ ვიფხიზლოთ, მღვიძარენი ვიყოთ, რომ არ მოგვისწროს შეშმაკმა იმ სიტუაციაში, მოდუნების პერიოდში, როცა ჩვენ აღარ შეგვიძლია იმ დროს წინააღმდეგობა გაუწიოთ. ამიტომ მოგვიწოდოს მოციქული და ამბობს, რომ იფხიზლეთ. იმიტომ რომ ჩვენი მოწინააღმდეგე ეშმაკი დაძრწის, როგორც ლომი მრძღვინავი და ეძებს, ვინ გადაყლაპოს. მაგრამ ღმერთს დიდება და მადლობა, აქ ისიც უნდა აღნიშნოთ, რომ ის როგორც მრძღვინავი ლომი, ისე დადისო, ის არ არის ლომი. ის ეძებს ჩვენ სისუსტეებს, მაგრამ ჩვენ თუ მტკიცედ ვიდგებით ფხიზლად და მღვიძარენი ვიქნებით მის წინააღმდეგ, ვერაფერს ვერ დაგვაკლებს ზრუფასებო ეშმაკი. ამინ. ცოდაუდანი ზრუფასებო, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, თუ სატანა როგორ აგებს თავის მახეებს, მორზმული ადამიანებს უნდა ქონდეს ამის შესახებ. ჩვენ შეიძლება ყველაფერი ვერ გავთვალოთ ზუსტად, მაგრამ დაახლოებით მისი ტაქტიკა მაინც უნდა ვიცოდეთ ჩვენ, თუ რა შემთხვევაში შეიძლება ეშმაკმა დაუგოს ადამიანს ბადე და მახე. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ჩვენ ყველაფერს ვერ გავთვლით, ჩვენ ყველაფერს ვერ ჩაბოვთვლით ჩვენ ცხოვრებაში. სადრა მახი აქვს დაგებული, ყველაფრის გაცვლა წინასწარ შეუძლებელია, მაგრამ თუ ჩვენ მღვიძარენი და ფხიზელნი ვართ, ეს ნიშნავს რას? ეს ნიშნავს, როცა ჩვენ სულიწმინდას და მოზიარეობაში ვართ, როცა ჩვენ ღმერთის სიტყვას და მოზიარეობაში ვართ, როცა ჩვენ სტაბილური ვართ ჩვენს ლოცვებში, ჩვენს ერთგულებაში ღმერთის წინაშე. ეს წინაპირობა არის იმისი, რომ ჩვენ გამოვიცნობთ ეშმაკის ყოველ ხრიკს, რომელსაც ის დაგვიგებს გზაზე. ამიტომ ჩვენ უნდა ზრუფასებო ვიფხიზლოთ და ვიცოდეთ რაღაც რაღაცეები ისეთი, რაც ჩვენ ცხოვრებაში შეიძლება ეშმაკმა შეიტანოს ძალიან ლამაზად შეფუთული, ლამაზად მოგვაწოდოს, ლამაზად ჩამოყალიბებული, რათა მორწმუნე ადამიანები ცნობდნენ. მაგრამ თუ ჩვენ სულიწმინდაზე ვიქნებით დამოკიდებული და ჩვენ ცხოვრებაში გვექნება უფალთან მოზიარეობა, ღმერთის სული ჩვენ გვაფრთხილებს ისეთ რაღაცეებზე, რაც შეიძლება მოხდეს ჩვენ ცხოვრებაში.
ღმერთის სული მიგვითითებ ზუსტად იქ სადაც შეფუთული აქვს ეს მაქს ლამაზად რაღაც და რაც მოაქვს ეს არის მოძღრების სახით არის ეს არის მორალურ ზნეობრივი საკითხი თუ რაც არ უნდა იყოს ჩვენ ცხოვრებაში თუ გრძნობა თუ ეს მაქს ლამაზად შეფუთული რაღაც მოაქვს ჩვენ ცხოვრებაში და ჩვენ სულიწმიდასთან მოზიარებაში ვართ ღმერთის სული ჩვენ გვიცხადებს და გვაჩვენებს სინამდვილეში თუ რა არის ეს ამინ ამიტომ ჩვენ გვმართებს შემოზრფასებო რომ კონდეს ღმერთის სულთან მოზიარეობა ეკლესიაში ძალიან ბევრი მიდის ამ საკითხზე ლაპარაკი ჩვენ გვაქვს ასევე პარასკევობით ლოცვები არის კიდევ ლოცვის ჯგუფები ეკლესიაში ლოცვის კუთხი ძალიან ბევრი რაღაც არის დაგეგმილი მაგრამ ეს საკმარისი არ არის ზრფასება ყოველ ჩვენთაგანს უნდა კონდეს პირადი ჩვენი დამოკიდებულებები ღმერთთან ის რომ ეკლესია ლოცულობს, ის რომ ეკლესიაში ლოცვის ჯგუფები არის, ის რომ შენს გვერდით ლოცველი ადამიანი დგას, ეს კარგია, მაგრამ ჩვენ გვჭირდება პირადი ურთიერთობა და მოზიარეობა ღმერთთან. მგრძნობი არეობა გვჭირდება ჩვენ ღმერთთან. და როცა უფალთან ახლოს ვდგევართ, მაშინ ღმერთი ჩვენ გვაფრთხილებს ამა თუ იმ მოსალოდნელ მოვლენაზე ჩვენ ცხოვრებაში. ამიტომ წერია, როდესაც მოვაო, სულიწმინდაზე თქვა იესომ მამის მიერ აღთქმული ის თქვენ დაგარიგებთ გასწავლით და წაგიძღვებათ წინ ყოველი ჭეშმარიტებისკენ ამენ და მოციქული კიდევ სხვა რაღაცას ამბობს რომ რა თქმა უნდა ზოგიერთები არასწორად იყენებენ ამ მუხს თუ ჩვენში ღმერთის სულია ჩვენ აღარ ვსაჭიროებთ რომ ვიღაცამ გვასწავლოს ზოგიერთები ამას იყენებენ არასწორად და ამბობენ რომ ეკლესიაში მასწავლებლები საჭირო არ არის ღმერთის სული გვასწავლის ჩვენ მაგრამ ჩვენ კითხულობთ რომ ეფესელთა წერილში რომ ეკლესიაში ღმერთმა დააყენა მწყემსებიც, მასწავლებლებიც, მასწავლებლებიც საჭიროა, მწყემსებიც საჭიროა, მოციქულები, წინასწარმეტყველები, მახარებლები, მაგრამ ის რაზეც ამ დროს მოციქული ლაპარაკობს, ეს არის ჩვენი პირადი ურთიერთობა და მოზიარება ღმერთთან. ყოველთვის მასწავლებელი შენს გვერდით ვერ იქნება. მასწავლებლები ასწავლიან ეკლესიას იმ ძირითად პრინციპებს, რომელიც ღმერთმა ჩადო ეკლესიაში, მაგრამ ჩვენი პირადი ცხოვრების ჭირდება სულიწმინდის სწავლება, მოზიარეობა სულიწმინდასთან, რომ არსებულ სიტუაციაში ღმერთის დიდებული სული გვასწავლიდეს ჩვენ. ამენ. ამიტომ ზურფასობა მინდა ცოტაოდენი ვილაპარაკო დავითის ცხოვრებიდან. თუ როგორ გააბა დავითი ეშმაკმა თავის მახეში და ბადეში. თუ ავიღებ ჩვენ დავითის ცხოვრებას, ცოტაოდენი წინამსახურებაზეც ვილაპარაკე მე. ხშირად ადამიანებს შეიძლება გონია, რომ ეშმაკი ჩვენ ისეთ სიტუაციებში გვიჭერს, როცა რაღაცა გვიჭირს მაინც და მაინც. როცა რაღაცა ის თვალნათელ სიტუაციაში ვართ, როცა ჩვენ შეიძლება გავიბოთ სატანის მახეში. ან ხედავთ ადამიანის სოდავს და ამბობთ რომ აი სატანის მახეში არის გაბმული და თუ შენ დღეს არ სოდავ და კარგად ხარ შეიძლება ამ დროს არ ეფხიზლო შენ და აი ამ დროს ზუსტად შენ საწინააღმდეგო დიქსოვებოდეს სადღაც ბადე სადღაც შეიძლება სატანა ორმოს გითხრიდეს შენ დავითის ცხოვრებაში ამას ასე ხედავთ და რამოდენიმე ჩამონათვალი მინდა გავაკეთო თუ დავითი რა სიტუაციაში იმყოფებოდა იმ პერიოდში როცა სატანამ გააბა თავის მახეში დავით იმყოფებოდა თავისი ცხოვრების შეიძლება ვთქვათ უმაღლეს მწერვალზე როგორც ფიზიკურად ასევე სულიერად თუ გადავხედოთ ჩვენ დავითის ცხოვრებას იმ პერიოდში როცა ის სოდვაში ჩავარდა მანამდე მთელი ისტორიას ხედავთ როცა დავითი დევნილი იყო და იმალებოდა გამოქვაბულში საულისაგან დევნილი მაგრამ ჩვენ ხედავთ ამ სიტუაციაში რომ დავითი დევნილი აღარ იყო აღარ იმალებოდა გამოქვაბულში აღარ უწევდა გაქცევა რომ საფრთხეს გაქცეოდა და სიცოცხლე გადაერჩინა. მაგრამ მანამდე ხედავთ, რომ დავითის ცხოვრება სავსე იყო ასეთი განსაცდელებით, საული დევნიდა და დავითს გამუდმებით უწევდა საულისაგან გაქცევა. მაგრამ ჩვენ ხედავთ ამ პერიოდში დავითს აღარ ემუქრებოდა ასეთი პრობლემა. თუ დავითს იმედგაცრუება ემუქრებოდა და იმედგაცრუებულიც იყო ცხოვრებაში, რაღაც მომენტებში ჩვენ ხედავთ, რომ ამ დროს იმედგაცრუებული აღარ იყო და არც საზრუნავი არ ჰქონდა რომ თავი ერჩინა როგორმე. ასე ვხედავთ რომ ისეთ მწერვალზე იმყოფებოდა დავით იმ პერიოდში არც ერთი ადამიანი არ იყო მისნაირად ბიბლია გველაპარაკება ის კურთხეული იყო ყველაფერში რასაც ხედავთ ჩვენ სადაც მიდიოდა დავითი და რასაც აკეთებდა ყველაფერში ჰქონდა წარმატება და აყვავება
მისი ეშინოდათ მის მტრებს და ისრაელში დავითი უყვარდათ. ანუ ესე იგი ჩვენ ვხედავთ, რომ ყველა საქმეში, რაც კი კეთდებოდა ისრაელში, ყველა კარგი საქმე, დავითი ძვირფასო მოწინავე ხაზზე იდგა. რწმენის ღვაწლით იღწოდა, შეიძლება ვთქვა, ყველა ბრძოლაში ღებულობდა მონაწილეობას. და ჩვენ ხედავთ, რომ სადაც კი მიდიოდა, რა ბრძოლაშიც მონაწილეობას ღებულობდა, ღმერთი ამარჯვებინებდა მას. ეს რამოდენიმე თავები უნდა წაიკითხოთ, რომ ეს დავინახოთ, რასაც ახლა მოკლედ გეუბნებით. ყველგან სადაც კი მიდიოდა, ღმერთი ამარჯვებინებდა თავის მტრებზე. მის მტრებს ეშინოდათ მისი, ხოლო ისრაელში დავითი უყვარდათ. ანუ შეიძლება ვთქვათ, რომ შესანიშნავი მდგომარეობა, რა წარმოიდგინე ახლა შენი მდგომარეობა, რომ ღმერთი არის შენთან, ღმერთისგან გამუდმებით ღებულობ კურთხევებს შენ, წარმატებული ხარ, ხალხში გაქვს ავტორიტეტი, ყველა პატივს აქცევს, შენი ეშინიათ შენ მტრებს. შეიძლება ვთქვათ, ეს არის განსაკუთრებული მდგომარეობა, რომელშიც ადამიანი ამ დროს იმყოფება. ადამიანი ტკბება ფაქტიურად ამ დროს თავისი დიდებით. დავითი ასეთ მდგომარეობაში იყო. კურთხეული, წარმატებული, ყველაფერი გააჩნდა მას და ღმერთი იყო მასთან. ასევე დავითის ოჯახიც, მინდა გითხრათ, განსაკუთრებულ მდგომარეობაში იყო და წერია, რომ დავითის ძენი კი პირველი იყვნენო სამეფო კარზე. ანუ მისი ოჯახი ძვირფასებო წარმატებული იყო, პირველები იყვნენ სამეფო კარზე, პატივდებულები. მაგრამ დავითის დაცემის შემდეგ ჩვენ ხედავთ, რომ ფაქტიურად მისი ოჯახიც დაიშალა. ერთმა შვილმა დავითს რამოდენიმე ცოლი ჰყავდა და ერთი ცოლისგან შობილმა შვილმა, ვაჟმა თავისი ნახევარდა გააუპატიურა. შემდეგ ამისთვის ის მისმა ძმამ აბესალომმა მოკლა. შემდეგ აბესალომი აღუდგა მას წინ. შემდეგ ძვირფასებო ხედავთ, რომ მთელი რიგი აბესალომი მოკლეს ამ ომში. შემდეგ ადონია აღუდგა წინ. ფაქტიურად ხედავთ, რომ თუ მანამდე დავითის ოჯახი კურთხეული იყო და მისი შვილების კურთხევა იყვნენ მისთვის, დავითის დაცემის შემდეგ ხედავთ, რომ მისი ოჯახიც დაიღო ძვირფასებო. აი როგორ შეიძლება შეიცვალოს ადამიანის ცხოვრება. ჩვენ ასევე ვხედავთ, მე აღვნიშნე წინ ამ სახურებაზეც, რომ შეიძლება ვთქვათ, რომ როდესაც ემ ადამიანი, როცა რაღაც სულიერი დარიგების ნაკლებობას განიცდის, ხშირად ამას აბრალებენ ხოლმე, რომ ეკლესიაში დარიგება და სწავლება არ მოუციათ ჩვენთვის, არ გვასწავლიდნენ, ეს არ ვიცოდი. მაგრამ დავითი ამ პერიოდში შემიძლია გითხრათ, რომ მსოფლიოში რაც კი საუკეთესო ჯანსაღი მოძღვრება იყო, იმაში იზრდებოდა. იმიტომ რომ მის გვერდით იყვნენ ისეთი ადამიანები, როგორიც იყო ნათან წინასწარმეტყველი. მას პირდაპირი კავშირი ჰქონდა უფალთან და მოზიარეობა. ნათანს ძალიან უყვარდა დავითი, მაგრამ ის სოდვასთან უკომპრომისო იყო. ამ დროს მის გვერდით იყვნენ ასევე იყო მღვდელთავრები, ცადოკი და აბიმელექი, ღვთისმოშიში ადამიანები. ისინი ემსახურებოდნენ ღმერთს, ტაძარში მოქონდათ მსხვერპლები და ღმერთისთვის მოსაწონი იყო მათი მსახურება. შეიძლება ვთქვა ძვირფასებო, რომ ამ კუთხითაც დავითი სულიერ შიმშილს არ განიცდიდა. ფაქტიურად ესეთი იყო ძვირფასებო დავითის ცხოვრება. შეიძლება ვთქვა, რომ დღეს ადამიანები ეცემიან, როცა ეკლესიაში არის რუსავლება, როცა არასორი მწყემსი არის ეკლესიის სათავეში და არეულობა მოდის ეკლესიაში, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ დავითს ეს პრობლემა არ ჰქონდა. არც რუ მოძღვრება იყო და იმ პერიოდის საუკეთესო მოძღვრება, რაც იყო ისრაელში, ამაში ცხოვრობდა დავითი. ღმერთს დიდება ძვირფასება. მაგრამ ასევე დავითი გამოირჩეოდა, იცით რითი? თავისი მზრუნველი კეთილი გულითაც. დავითი არ იყო მხოლოდ თავის აი ამ დიდებაში გაფუფუნებული, რომ მხოლოდ თავისთვის ეცხოვრა. ასევე დავითი ეძებდა ხოლმე ცხოვრებაში, რომ რაღაცა სიკეთე გაეკეთებინა. და ერთ-ერთი ის იყო, რომ როცა დავითი ამ დიდებაში იყო, ერთხელ მოიკითხა და თქვა: ხო არავინ დარჩაო საულის სახლიდანო, რომ სიკეთე უყოო მასო? და მას ეუბნებიან ძვირფასებო: კითხა მეფემ, ხომ არ დარჩენილო იმე საულის სახლიდან, რომ მოვექცე ღვთის სიკეთით? უპასუხა ციპყამ მეფეს: ძე დარჩა იონათანსო და ორივე ფეხით კოჭლი არისო. დავითმა ძვირფასებო აი ამ დროს გააკეთა, რომ ეს მეფი ბოშეთი, რომელიც ორივე ფეხით კოჭლი იყო, წამოაყვანინა და ის იერუსალიმში ცხოვრობდა და დავითის მაგიდიდან იკვებებოდა. ანუ ჩვენ ხედავთ ძვირფასებო, რომ დავითს სიყვარულიც ჰქონდა ადამიანების მიმართ. სიკეთით აღსავსეც იყო მისი გული და
ეძებდა კიდეც მომენტებს, რომ რაიმე სიკეთე გაეკეთებინა მას. შეიძლება თქვა ზურფასებო, თუ კი ასე მდგომარეობაში იყო, მას რა მოხდა დავითის ცხოვრებაში? მაგრამ როგორ ჩანს ზურფასებო, აი ამ კურთხევის მწვერვალებზე, როდესაც იმყოფება ადამიანი, აი ამ დროსაც შეიძლება ადვილად აღმოჩნდეს სატანის სამიზნე. რეალობა ეს არის. თუ აი ამ ყველაფრის მერე რას თქვით, რომ დავითი კურთხეული იყო, დავითს ესეთი ძლიერი ხალხი და სულიერი ხალხი ყავდა გვერდზე, თვითონაც თავისი გულით, კეთილი გულის ადამიანი, ღმერთის კურთხევებში, წარმატებებში ყველგან იმარჯვებს, სიკეთეს აკეთებს, რწმენის ღვაწლით იღწვის და თავისი დიდების მწვერვალზე დგას. აი ზუსტად ამ დროს ზურფასებო ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ როგორ ჩანს აი ამ კურთხევების მწვერვალზე შეიძლება უფრო ადვილად აღმოჩნდეს ადამიანი სიამაყის და მსხვერპლი და ეშმაკის ბადეში გახვეული. აი ამ პერიოდში იყო ზურფასებო ზუსტად, როდესაც დავითი დაეცა. მე მინდა დღევანდელ დღეს ყოველი ჩვენთაგანი გაუფრთხილდეს ერთ რამეს. როდესაც ჩვენ გვაქვს წარმატებები, როდესაც ჩვენ ცხოვრებაში ვხედავთ ღმერთის ხელს, ღმერთის კურთხევას, წინსვლას, მე მინდა გითხრათ, აი ამ დროს მოდი განსაკუთრებულად ვხიზლები ვიყოთ ჩვენ. იმიტომ რომ ისტორიას ძალიან მრავალი მსახური ახსოვს. არა მარტო ბიბლიურად, მაგრამ ჩვენ ახლო ისტორიას რო გადავხედოთ, პროტესტანტული სამყაროს სიცხვებს აღარ ვეხები მე. ჩვენ შეიძლება ზოგს სვენია კიდეც, ზოგისა შეიძლება არც აქვს სვენია, რამდენი წარმატებული მსახური, რომლებიც დიდების მწვერვალზე იყვნენ, ხალხს უყვარდა, პატივს სცემდნენ, მახარებლობდნენ, დადიოდნენ, ქადაგებდნენ, ადამიანები უსმენდნენ მათ, ინანიებდნენ მათი ქადაგებით და იკურნებოდნენ. მაგრამ შემდეგ გადის დრო და გვესმის, რომ ეს ადამიანი დაეცა. ძალიან ხშირად ხდება ხოლმე ასე სამწუხაროდ, რომ შემდეგ ფეხს აჭერენ ამ ადამიანებს და მის კარგს აღარ იხსენებენ, მაგრამ მე არ მინდა რომ დღევანდელ დღეს მათ ნეგატიურ მომენტებზე ვილაპარაკო. მე მინდა გითხრათ, რომ ეს ის ადამიანები იყვნენ ძალიან ხშირად, რომლებსაც თავისი დიდების მწვერვალზე იდგნენ. ადამიანები უსმენდნენ მათი მსახურებით და მათი ღმერთისადმი მიძღვნით მრავალი ადამიანი გადარჩა უფლისთვის და მრავალი ადამიანი დგას დღეს ფეხზე. მაგრამ მაცხოვრებაში მოხდა ის, რომ ეშმაკმა გააბა თავის მახეში. და ისინი შეიძლება დღეს დაცემულ მდგომარეობაში იმყოფებიან. შეიძლება ზოგიერთი მათგანი ადგა, მაგრამ ისეთი მსახურება აღარ აქვს. მე არ მინდა ვილაპარაკო, მე უბრალოდ მინდა ფაქტი გითხრათ, რომ ეს ფაქტი არის, რომ შეიძლება იმ მომენტში, როცა ცხოვრებაში სხვადასხვა მიმართულებით გაქვს წარმატებები, ამ დროს ძალიან ხიზლად უნდა იყოს შენ. არ უნდა მოდუნდე. დავითის ცხოვრებაში ჩვენ ხედავთ, რომ ასეთნაირად მოხდა და რა არის ამის მიზეზი? ცოტა ამაზე მინდა ვილაპარაკო, იმიტომ რომ დავითი ყოველთვის ჩვენთვის სამაგალითოდ არის, არა? ფსალმუნებში ქება დიდება უფლისა და ყველაფერი. რა თქმა უნდა, ჩვენ ამ ყველაფერს არ უკარგავთ ადამიანს. დავითი ღმერთის გულითადი ადამიანი იყო. მაგრამ ღმერთმა ვხედავთ, რომ მისი ისტორია კი არ დაფარა. რამდენი ადამიანი დაცემულა დავითის მსგავსად, მაგრამ არც ერთი ბიბლიაში არ აღმოჩნდა დაწერილი. მაგრამ დავითის ისტორია ღმერთმა ბიბლიაში მოათავსებინა ისეთ რისთვის, რომ ჩვენ დღეს ვიცოდეთ ღმერთის გული. დღეს ვიცოდეთ ის, ზურფასებო, თუ მორწმული ადამიანი თავის ცხოვრებაში როგორ უნდა იქცეოდეს. დავითი ღმერთის გულითადი ადამიანი იყო, მას უყვარდა უფალი. მაგრამ ჩვენ ხედავთ, ზურფასებო, ერთი შეცდომა შეიძლება მოგვივიდეს ჩვენ. ჩვენ ხშირად, როდესაც ღმერთის კურთხევებს ღებულობთ ღმერთისგან, ერთ რაღაცას შეიძლება შევსდეთ. როცა ღმერთის კურთხევებს ღებულობთ, ადამიანებს გონიათ, რომ ყოველთვის ღებულობენ ამას, როგორც ღმერთის კეთილ განწყობა მათი ცხოვრების მიმართ. უფრო გასაგებად რომ თქვა, ზურფასებო, მინდა გითხრათ, რომ ღმერთ შეუძლია და სურს კიდე საკურთხოს ყველა ადამიანი, ვინც უფრისადმი მიზღუნილი არის. მაგრამ ჩვენ შეიძლება ღმერთის კურთხევები ხშირად მივიღოთ ისეთ, როგორ რომ აი დავიმსახურეთ ჩვენ ეს. ჩვენ ვემსახურებით უფალს. შეიძლება ახლა რასაც ვლაპარაკობ, შეიძლება ყველა თავის თავს ამ წუთში არ გამოუტყდეს. მაგრამ მინდა ზურფასებო, კარგად ვიფიქროთ ამ საკითხზე. შეიძლება უცბად შენში ეს ვერც აღმოაჩინო, იმიტომ რომ არ გიფიქრია ამაზე.
მაგრამ ეს ცნობიერად არის, რომ როცა ღმერთის კურთხევა მოდის ადამიანებზე, ჩვენ ხშირად გონია, რომ ჩვენ ღმერთის კეთილგანწყობა დავიმსახურეთ და ღმერთი გვაკურთხებს ჩვენ. მე არ მინდა ახლა გამცეს ვიღაცამ პასუხი ამაზე, მაგრამ მე უნდა შენს გულში დასვიკითხო და მით უმეტეს მსახურებს მინდა უთხრა. რამდენჯერ ყოფილა, რომ შენ მოსულ ხარ, მაგალითად მისულ ხარ მსახურებაზე, უღირსად გრძნობ შენ თავს, რაღაცა შენ თავი არ მოგწონდა, მაგრამ უფალმა გაკურთხა იმ მსახურების დროს. მსახურების ბოლოს რა იფიქრე შენ? ალბათ ის იყო, რომ ღმერთო გაგიკვირდა, რომ როგორი კეთილი ხარ, არა? მაგრამ თუ შენ ამას მიეჩვიე, იცით ამ მდგომარე უნდა შეიძლება მივიდეს ადამიანი, რომ ჩათვალოს, რომ ღმერთი კეთილგანწყობილი არის შენს მიმართ. აი, ღმერთმა მაინც გაკურთხა და ესე იგი რა? ესე იგი ღმერთისთვის მაინც და მაინც შენი ის მინუსი და არასწორი, რომელზეც გული გასამართლებდა, თითქოს ღმერთის თვალს ხუჭავს ამ ყველაფერზე, არა? ჩვენ ადამიანებს მოგდის ესეთი რაღაცა. შეიძლება ახლობელი ადამიანი იყოს შენი, შეიძლება მსახურებაშიც ახლოს იდგეს შენთან, და იცით რა არის? როცა განწყობილი ხარ მის მიმართ, შეიძლება რაღაცაზე თვალი დახუჭო. რაღაც არ მოგწონს, მაგრამ თვალს ხუჭავ. და მე მინდა გითხრას, რომ ბოლო ჯამში ჩვენ მაინც საზიანოდ გვეწევა ხოლმე ეს ყველაფერი. რამდენიც არ უნდა ხუჭო ადამიანის ნაკლოვნებაზე თვალი, დღეს თუ კარგია, ხვალე შეიძლება მტრად გაგიხდეს ის ადამიანი. იმიტომ რომ მასში ფესვი იყო, რომელიც უნდა აღმოფხვრილიყო და ჩვენ თვალი დავხუჭეთ მის არასწორ ქმედებაზე. და იცით რა არის? მაგრამ ღმერთი კეთილი არის. ღმერთი ძვირფასებო, თუნდაც დავითმა როცა შეცოდა, რამდენი ხანი დარჩა კიდევ სამეფო ტახტზე და ის ცხებული მეფე იყო. სანამ ნათან წინასწარ ბეტყველი არ მივიდა მასთან. და იცით რა არის? რომ შეიძლება ჩვენ ცხოვრებაში ხდება, რომ ღმერთი ელოდება ადამიანებს. ჩვენ გვაქვს მინუსები, მაგრამ უფალი გვაკურთხებს. მოდის კურთხევა ღმერთისა და ჩვენ ისევ ეჩვევით ამას. შეიძლება უკვე ზოგიერთი ფიქრობდეს, რომ ღმერთი ალბათ თვალს ხუჭავს შემოსვლაზე, ისევ უყვარვართ. შეიძლება ზუსტად ამ სიტყვებით არა, მაგრამ აი გულში ნახეთ ის მდგომარეობა. ეგუება ღმერთი, ესე იგი თვლად ისე მკაცრი არ არის. ჩვენი მწყემსი რაღაცას ლაპარაკობს, მაგრამ ღმერთი თვლად ესე მკაცრი არ არის. შეიძლება ასეთი რამეც იფიქროს ადამიანმა. დეცი თანდათან ისე ეჩვევიან ადამიანები, რომ თავისი თავი შეიძლება ადამიანს ეგონოს, ისე რომ გამორჩეული პერსონა არის ღვთის წინაშე. რომ ღმერთი მის ნაკლოვანებას ეგუება. ისეთი მნიშვნელოვანი ხარ შენ უკვე ღმერთისთვის, რომ ღმერთი შენს ნაკლოვანებებს ეგუება და მაინც გაკურთხებს შენ. აბა, კარგად ცრფასებო, თუ ამ წუთში ვინმე ამას ვერ ხედავს, იფიქრეთ ამ საკითხზე და ღრმა ჩაიხედეთ გულში. ასეთი რამ ცრფასებო, ასეთი საშიშროება ადამიანებს ემუქრება ცხოვრებაში. რაღაც პერიოდში ის კიდევაც აკურთხებს მრავალ ადამიანს, ისეთ ადამიანს, რომელმაც კომპრომისის გზა ირჩია ცოდვასთან. რაღაცაზე კომპრომისზე მიდის, მაგრამ გადის დრო და ღმერთის კურთხევა მოდის ამ ადამიანზე. და იცით, მე მინდა გითხრათ ზრუფასებო, ესენი მიდიან ცოდვასთან კომპრომისზე. ღმერთი შეიძლება ზრუფასებო რაღაც პერიოდს აძლევს, აკურთხებს კიდეც ადამიანს. და დევიდ ვილკერსონი ამბობდა ერთხელ ერთმა მსახურმა ახალგაზრდა პასტორი იყო, რომელმაც უთხრა, ხუთი წლის განმავლობაში ცოდვაში ვიყავი. ხუთი წლის განმავლობაში ეკლესიაში კურთხევა მოდიოდა. განსაკუთრებულად გრძნობდი მე ღმერთ ხალხთან სიახლოვესაც. მაგრამ მე ცოდვაში ვცხოვრობდი. მისი გარემოცვაც ამბობდა, ამ ხნის განმავლობაში ეკლესია ისეთი კურთხეული იყო. შესაწირების მრავლდებოდა, ყველა საქმე თითქოს კარგად მიდიოდა. და ჩვენ ყველას გვეგონა, რომ ღმერთის კეთილგანწყობა ამ ადამიანზე და ღმერთი რაღაცაზე თვალს ხუჭავს. ისიც ასე ხდება ცხოვრებაში, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს ჩვენ, ვისაც ღმერთის კეთილგანწყობაა და ვისაც ღმერთი აკურთხებს, შეიძლება მათ ცხოვრებაში მოვიდეს ძალიან მძიმე სატანჯველი და მძიმე პრობლემები, როგორიც მოვიდა დავითის ცხოვრებაში. შეიძლება ღმერთის კეთილგანწყობა იყოს ადამიანზე, კურთხევაც მოდიოდეს, მაგრამ როგორც ღმერთის კურთხევა მოდის, ასე შეიძლება ამ ადამიანზე ღმერთმა დაუშვას კიდეც რაღაცა განსასწრებელი. იმიტომ რომ ღმერთს ვერფასებო, იცით რა, ჩვენ შეიძლება წავიდეთ კომპრომისზე, მაგრამ ღმერთი ცოდვასთან კომპრომისი არ მიდის. ამიტომ როცა ღმერთის კურთხევა მოდის, ნუ ჩავთვლით ყოველთვის ამას, რომ ეს ღმერთის კეთილგანწყობა არის ჩვენს მიმართ. ღმერთის კურთხევისთვის ღმერთს მიაგე დიდება და პატივი.
მაგრამ შენი წილი რაც გეკუთვნის, რომ შენს გულში ჩაიხედო, ის შენ გააკეთე შენს ცხოვრებაში. ერთი რამ არის ურფასებო, რაც უნდა ვიცოდეთ, რომ ყოველ ადამიანში, მე მინდა განსაკუთრებულად კარგად მოისმინოთ. ხმამაღლა არ ვილაპარაკებ, რომ ზოგიერთი მძინარი არ გამოაფხიზლო ახლა. კარგად მოისმინეთ. ყოველ ადამიანში, ვინც არ უნდა იყოს ეს, არ აქვს მნიშვნელობა, მოციქული არის, მწყემსი არის, იგითი წევრი არის. მე მინდა გითხრათ, რომ ყოველ ადამიანში ღრმად არის ჩამარხული რაღაც, რომელიც ჯერ კიდევ ჯვარცმული არ არის. თუ ასე არ არის, თქვენს გულებში ჩაიხედეთ. რატომ მოდის აბა ჩვენ ცხოვრებაში, რომ რაღაცებთან გვიწევს ბრძოლა? რატომ არის ეკლესიაში, როცა ჯვარზე ვლაპარაკობთ, რომ ჩვენ ჯვარცმული უნდა ვიყოთ ქრისტესთან ერთად? ქრისტეს ჯვარი ძვრფასება, ეს საკე თემაა. მაგრამ ჩვენს გულში არის რაღაცეები ღრმად ჩამარხული, რომელიც ჯერ კიდევ ჯვარცმული არ არის ქრისტესთან ერთად. ეს ფესვი არის შადებული, რომელიც ჩვენ ცხოვრებაში, სანამ ამ სხეულში ვცხოვრობ ჩვენ, შეიძლება ბადეთ და მახეთ გვექცეს ცხოვრებაში. ისრაელი, რომელიც შევიდა აღთქმულ ქვეყანაში, მათ დატოვეს იქ კერპთაყვანისმცემელი ხალხი, რომ მათთვის ხარკი გადაეხადათ, რაღაც შავი სამუშაოები შეესრულებინათ, მაგრამ ბიბლია ამბობს, რომ ისრაელისთვის ეს ხალხი ყოველთვის ბადე და მახე იყო თავიანთი ღმერთებით. მოდი ეს სულიერ პლანში გადმოვიტანოთ, ჩვენი გულები. როცა ჩვენ მოვდივართ უფალთან, ზრფასება, ჩვენ ეგვიპტიდან გამოსული ხალხი ვართ, ანუ უღმერთოებინე გამოსული ხალხი. და იცით რა არის, რომ უფალმა გვაპატია მონანიების შედეგად. მოვინათლეთ, ღმერთს პირობა მივეცით, ეკლესიის წევრები ვართ, ღმერთისეული ცხოვრებით ცხოვრობთ, გვიყვარს უფალი, ბიბლიას კითხულობთ, ვემსახურებით ღმერთს. ყველა რაღაცას, აი ამ დარბაზში ყველა რაღაცას ვაკეთებთ უფლისთვის, ცოტა თუ ბევრი არის. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან ბევრია გულანთებული ადამიანი ამ წუთშიც, რომელიც ამ სიტყვას ისმენს. მაგრამ ერთი რამ უნდა ვცნოთ, ყოველი ადამიანის გულში ღრმად არის რაღაც ჩამარხული, რომელიც ჯერ კიდევ ჯვარცმული არ არის. და ხშირად ამას იყენებს ეშმაკი ჩვენ ცხოვრებაში. ამიტომ ზურფასებო, აი ამ ღმერთის კურთხევებთან ერთად, რომელიც ჰქონდა დავითს, აქამდე ჩამოთვალეთ ზურფასებო, როგორი კურთხევები ჰქონდა დავითს. დავითს მართლა უყვარდა ღმერთი. დავითი კეთილი გულის, რბილი ხასიათის ადამიანი იყო და ანთებული გულის ადამიანი. მაგრამ ჩვენ ხედავთ ზურფასებო, აი ამ კურთხევებთან ერთად დავითის გულშიც იყო დაფარული ღრმად ჩამარხული გულის თქმა, რომელიც ვლინდებოდა მისი მეფობის პერიოდში. თუ დავითი ახალგაზრდობაში ცხრების მწყემსი იყო, ადიდებდა უფალს ქნარზე, უმღეროდა ღმერთს, იცავდა თავის ფარას, ჩვენ ხედავთ დავითის ცხოვრება შეიცვალა. დავითი უფალმა აღაზევა და დავითი გახდა ისრაელის მეფე. მაგრამ ჩვენ ხედავთ იყო საკითხები, რომელშიც დავითი სწოდავდა. ეს საკითხები იყო ზურფასებო, და უგულებელყოფდა ამ დროს დავითი ფაქტიურად ღმერთის სიტყვას. და მინდა გითხრათ, რომ ამ ცოდვებზე იმ დროის საზოგადოება, დავითი რომელშიც ცხოვრობდა, არ რეაგირებდა. პირიქით, ეს დაშვებული იყო. პირიქით, ამართლებდნენ კიდეც მას. დავითის პრობლემა ის იყო ზურფასებო, რომ ჩვენ ხედავთ, რომ დავითს ყავდა, რამდენი ცოლი ხავდა, 6 თუ 7 აღარ მახსოვს ზუსტად. და ისიც რა არის, რომ ხედავთ, რომ სოლომონზე არ მაქლაპარაკი, დავითზე მაქ. სოლომონი უფრო ღრმად შევიდა. მაგრამ დავითზე ვლაპარაკობ ზურფასებო. იმ დროის საზოგადოება ამას არასამართლებდა, მსჯავრს არდებდა. მიღებული იყო, რომ ერთ კაცს რამოდენიმე ცოლი ხოლოდა. ეს დღეს ისლამურ სახელმწიფოებშიც მიღებული არის. მაგრამ შემოზრფასებო, ჩვენ ხედავთ, რომ დავითში გულის თქმა იყო და აი ამ ეგრეთ წოდებულ ბრჭყალებში, რომ ვთქვა, დასაშვებ ნორმას, გადახოვების დასაშვები ნორმა იყო, ეს ფაქტიურად ესე შეიძლება ვთქვათ, დავითი იყენებდა თავისი გულის თქმების დასაკმაყოფილებლად. მას ყოველ ჯერზე ხედავ ჩვენ, სხვადასხვა პერიოდში სხვადასხვა მომხიბლელი ქალი მოხავდა ცოლად, რომ თავისი გულის თქმები დაეკმაყოფილებინა. და ჩვენ ხედავ ზურფასებო, რომ თუ რამოდენიმე ცოლის ყოლა დასაშვები იყო იმ პერიოდში და ის საზოგადოება მას ნორმად ღებულობდა, პირიქით ზოგიერთები ამბობენ კიდე, ამბობენ კიდეც, რომ
ეს ნორმალურია და ღმერთი ამას კეთილ განწყობით უყურებს, როცა ადამიანს რამოდენიმე ცოლი ხავს. მე ასეთი ადამიანები შემხვედრია ძურფასებო, რომელიც ამას ამტკიცებდა, რომ ეს ნორმალური იყო იმ პერიოდშიც. მაგრამ მინდა გითხრათ ძურფასებო, ჩვენ ხედავთ, რომ ფაქტიურად დავითი დამაჯერებლად თანდათან წინ მიიწევდა თავისი დაცემისკენ. დავითს ჰქონდა ეს გულის თქმა. და ჩვენ ხედავთ, რომ აი ამ გულის თქმასთან დავითი კომპრომისზე მიდიოდა და შეიძლება ვთქვათ ბოლოს და ბოლოს ხომ უნდა დაკმაყოფილდეს მისი გზნობა, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ დავითი უფრო მეტად ხარბი და გამომაძღარი ხდებოდა თავის აი ამ გულის თქმებში. თუ საზოგადოება ამართლებდა, მე მინდა ვთქვათ, რას ლაპარაკობდა საინტერესო ამის შესახებ წმინდა წერილი. დღეს ჩვენ ხშირად ძურფასობ ერთი რამ მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრ ამას ჩვენ ცხოვრებაში ამართლებთ იცით რითი? არა წმინდა წერილის საფუძველზე, მაგრამ საზოგადოებრივი აზრი არის შექმნილი. ჩემო ძურფასებო, საზოგადოებრივი აზრი ზოგიერთ ქვეყანაში შექმნილი არის, რომ მამაკაც შეუძლია მამაკაცზე დაქორწინება, რომელიც თანდათან ფეხს იკიდებს დღეს. საზოგადოებრივი აზრი შექმნილია, რომ შეიძლება ქორწინების გარეშე ადამიანებს ჰქონდეთ სქესობრივი ურთიერთობა და იცხოვრონ ერთად. საზოგადოებრივი აზრი შექმნილი არის, რომ პრობლემა არ არის, რომ ადამიანს თავისი მეუღლის გარდა კიდევ ხავდეს საყვარელი. გადახედეთ, რამდენი ადამიანი შეგხვდებათ, რომელიც ამას სოდვად არ ათვლის. არიცნობთ ასეთ ადამიანებს? პირიქით, თუ მამაკაცი ვიღაცასთან კიდევ არ დადის სოლის იქით, შეიძლება ვიღაცებმა უწოდონ, რომ ეს არის ჩამორჩენილი ადამიანი. როცა დაქალები ერთად ხდებიან ძალიან ხშირად ფინჯან ყავაზე, იქ ისეთ თემებზე მიდის ლაპარაკი ძალიან ხშირად გარკვეულ საზოგადოებებში, ვინ ვისთან უღალატა თავის ქმარს, ხო, მისი ძმაკაცი იყო თუ იცით, ისეთი ბევრი თემები ახლა მე არ მიდა ამ სცენიდან ამ სიბინძურებზე ვილაპარაკო, მაგრამ საზოგადოება გაჯერებული არის სიბინძურით. და იცით რა არის მერე? ამას ვთქვი, რომ თავს მოახვიონ სხვებს მერე. მიღებული არის ზურფასებო, რომ ახალგაზრდა გოგონას თავისი მეგობარი, ვისთანაც სექსუალური ურთიერთობა აქვს, თავის ოჯახში მიყავს და ეს ოჯახის გოგონას მშობლებისთვის ნორმალური ხდება. ეს ჩვენ საზოგადოებაში ჯერ არ არის ასე, რასაც ვლაპარაკობ, მაგრამ ქვეყნიერება აქეთკენ მიდის. და იცით ხშირად რა არის? საზოგადოება რომ ნორმალურად უყურებს ამას, მაშინ ისიც რა არის? ადამიანების ხშირად ღმერთის სიტყვას კი აღარ უყურებენ. მათთვისაც ნორმალური ხდება ეს ყველაფერი. საზოგადოებაში მიღებულია, რომ ადამიანი ახლა თუ ცხოვრებაში ვერ აეწყო, რა პრობლემა არის, გასცილდება თავის ქმარს ან თავის სოლს, სხვა ოჯახს შექმნის, თუ იქაც არ გაუმართლა, პრობლემა არ არის, მესამე, მეოთხე. მაგრამ იცით რა არის? ძალიან ბევრი რამ არის საზოგადოებაში, შეიძლება საზოგადოება მჟავრი არ დაგდოს. შეიძლება გაგამართლოს კიდეს და ამ დროს შეიძლება ქრისტიანების გულიც სტუნდეს და მათ თქვა, რომ ეს ნორმალური არის. მით უმეტეს თუ ეკლესიაში დადიხარ, ღმერთის სიტყვასაც კითხულობ, მით უმეტეს თუ უფალმა კიდევ რაღაცაში გაგურთხა, რა? ნორმალურია ეს ყველაფერი. მაგრამ შემოზურფასებო, ღმერთი როგორ უყურებდა სინამდვილეში დავითის ცხოვრებას? მე მინდა ერთი ადგილი წავიკითხო და თქვენთვის ნათელი იქნება თუ რაზე მაქვს ლაპარაკი. როცა ღმერთი მეორეს ჯულში ელაპარაკებოდა ებრაელ ხალხს, ჯერ მეფე არ ყავდათ მათ, მაგრამ ღმერთმა წინასწარ იცოდა და ფაქტიურად მოსემ იწინასწარ მეტყველა ამით, რომ როცა გადახვალთ აღთქმულ ქვეყანაში და როცა ხალხი მოითხოვსო მეფესო, ღმერთი ელაპარაკებოდა მოსეს. აი ამ პერიოდში თუ მეფე როგორი უნდა ყოფილიყო, თუნდაც ღმერთის ნება არ იყო, რომ ისრაელის მეფე ყოლოდა, მაგრამ მეფე როგორი უნდა ყოფილიყო, ამ წესს უდგენს და ამბობს: ის კაცი დაისვი მეფედ, რომელსაც უფალი შენი ღმერთი ამოირჩევს შენი ძმების წიაღიდან. დაისვი მეფე, უფლება არა გაქვს უცხოელი დაისვა, რომელიც არ არის შენი მოძმე. ოღონდ არ გაიმრავლოს მეფემ ცხენები და არ დააბრუნოს ხალხი ეგვიპტეში ცხენების მოსამრავლებლად, რადგან გიბრძანათ უფალმა, აღარ დაბრუნდე თუ ამ გზით. ნუ გაიმრავლებს სოლებს, რომ არ გადაუხიოს მისმა გულმა და მეტისმეტად არ გაიმრავლოს ვერცხლი და მეტისმეტად არ გაიმრავლოს ოქრო და ვერცხლი. და როცა დაждდება თავის სამეფო ტახტზე,
წიგში ჩაწეროს ეს მეორე რჯული ლევიანი უდლებისაგან. ჰქონდეს თავისთან და იკითხოს მთელი სიცოცხლე, რათა ისწავლოს უფლის თავისი ღმერთი შიში, იცავდეს ამ რჯულს, რჯულის ყოველ სიტყვას და ამ წესებს ასრულებდეს. რომ არ გაუდიდგულდეს თავის ძმებს და არ გადაუხიოს მცნებას, არც მარჯვნივ და არც მარცხნივ, რათა ღერძელი იყოს თავის სამეფოში თვითონაც და მისი ძენის ისრაელის სიახში. ღმერთის სიტყვა თვალნათლივ ამბობდა, როცა ხალხი მოითხოვსო მეფეს, მეფე ამოიარჩიე, მე ამოვირჩევო, ღმერთი ამბობს. შენი წიაღიდან უცხოტომელი არ დაისვაო და მეფე ვინც იქნებოდა, მას ჰქონდა მეტის მეტად არ მოიმრავლო სხენები. შემდეგ ეწერა, რომ ოქრო და ვერცხლი და რაც დასაშვებამდე უნდა ყოფილიყო. მაგრამ აქვე წერია ძვირფასებო, რომ არ გაიმრავლოსო, ასევე წერია ძვირფასებო, რომ ნუ გაიმრავლებსო ცოლებსო. იესო რას ამბობდა შემო ძვირფასებო, როცა გაყრაზე მიდიოდა ლაპარაკი, მოსემ რჯულში მოგცაო ჩვენო, კანონიო რომ გავცილდეთ ცოლებსო. მაგრამ იცით, იესომ რა უთხრა? მოსემ ეს თქვენი გულქვაობის გამო მოგცათ, მაგრამ დასაბამიდან ასე არ იყო. დასაბამიდან ღმერთმა შექმნა ერთი მამაკაცი და დასაბამიდან ღმერთმა შექმნა ერთი დედაკაცი. ერთი დედაკაცის ერთი მამაკაცის ქორწინება აკურთხა უფალმა. დებით? ამინ. და ეს მეფეებს შავუდო რჯულში. თან თუ მეფე გახდებოდა ძვირფასებო, მას ეს რჯული უნდა გადაეწერა, უნდა ჩაეწერა თავისთვის და მთელი ცხოვრება უნდა ეკითხა და შეესრულებინა ეს რჯული. ამინ. მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ ისრაელში ეს იყო ნორმა დაშვებული. დავითი, როგორც ღვთისმოსავი მეფე, რომელსაც უყვარდა ღმერთი, ამ საგიჩში მას ჩავარდა ჰქონდა. ამ საგიჩში მას გულისხმები ჰქონდა და იმ საზოგადოებაში არსებულ ნორმას დავითი თავისი გულისხმებისთვის იყენებდა. ჩემო ძვირფასებო, მე არ ვიცი, შემდეგ წერია ბიბლიაში, რომ როცა საული აირჩიეს მეფედ, სამუელი ელაპარაკაო მასო. რა ელაპარაკა, ეს არ წერია, მაგრამ მე მჯერა, რომ იგივე სიტყვები ელაპარაკა. როცა დავითი გახდა მეფედ, მის გვერდით ხალხი იყო. ფაქტურად ეს რჯული და ეს სიტყვა დავითს უნდა ქონოდა დაწერილი და ნაკითხი. მაგრამ ისიც რა იციან ხოლმე ხალხმა თავის გასამართლებლად, როცა ამხელენ მას. იცი რა, მე მიყვარს ღმერთი. მე მიყვარს ღმერთის სიტყვა და იცი, ღმერთი ალბათ არც თუ ისე მკაცრი არის ჩემს მიმართ. იციან ადამიანმა თავის მართლება, თან ისეთ რა არის, მით უმეტეს თუ იციან აი მსახურსაც ხო ეგრე ქონდა ცხოვრებაში. ჩემო ძვირფასოსებო და დებო, მე მინდა პირდაპირ გითხრათ, მეც რომ მქონდეს რაღაცა ცხოვრებაში, რომელიც წერილის მიხედვით არ არის, შენ უ გააკეთებ მას. ჯერ ერთი კარგად უნდა გამოიკითხო, ვის რა აქვს ცხოვრებაში. ადამიანები ხშირად ყურმოკვრით სარგებლობენ რაღაცებს, მაგრამ ვერ ერკვევიან საქმის მასალებში და დეტალებში თუ რა ხდება. შეიძლება მსახურსაც ქონდეს პრობლემა. მაგრამ მე ვამბობ ცოდვასთან დამოკიდებულებაში. მეც რო შევცოდო, ღმერთმა დამიმფაროს, შენ არ უნდა შეცოდო, თუ ღმერთი გიყვარს. მეც რომ დავანგრი ოჯახი და გავცილდე ჩემ ცოლს, ღმერთმა დამიმფაროს და ეს არ იქნება. შენ არ უნდა გააკეთო ეს. რას უყურებ ადამიანს? მეც რომ დავეცე, თუ შენ უფალი გიყვარს, ნუ დაეცემი. თუ შენ ღმერთისთვის მოდიხარ დღეს აქ, იესოს უყურე მაშინ შენ. ეს არ არის თავის გასამართლებელი მიზეზი. მე ძალიან ბევრი მსახური ვიცი. ჩემზე ძლიერი მსახურებიც იყვნენ, ჩემზე კურთხეულებიც იყვნენ და დაეცნენ. რა მიუბაზო? მე ყოველთვის ვამბობ, იესო. მე არასდროს, აი გამოჩენილი მსახურები ვინც ყოფილან და დაეცნენ, ყოველთვის გულის ტკივილით ვიხსენებ მათ და იცით რას ვამბობ, ფეხს არ ვაჭერ, მაგრამ მე ვამბობ, უფალო, დამეხმარე მე. თუ ის დაეცა, მე შეიძლება დავეცე. თუ იმ ადამიანის ცხოვრებაში მოვიდა ეს, მე მასზე უკეთესი რითი ვიყავი? დამეხმარე, უფალო. ჩემო ძვირფასებო, სხვის იყურება არ გვარგებს. ვინც არ უნდა დაეცეს, შენ არ დაეცე. ამინ. მოდი შენ თავს უთხარი ეხლა, ვინც არ უნდა დაეცეს, მე არ დავეცე. სთხოვე უფალს, რომ მან მოგცეს ძალა. სთხოვე უფალს სულიწმინდის მართველობა.
რომ შენ არ აღმოჩნდი ასე მდგომარეობაში. ვინც არ უნდა იყოს. ეკლესიის მწყემსი იქნება, მოციქული იქნება გამოჩენილი. არ აქვს მნიშვნელობა. იესოს უყურე, რომელიც არასდროს არ ეცემა. ამინ. ღმერთს დიდება და მადლობა. და ისეთ არ შეიძლება რომ დავითს ეს სიტყვები არავინ არავის არ ეთქვა მისთვის. არ შეიძლება რომ დავითს ეს სიტყვები არ სოდნოდა. ჩვენ ვკითხულობ დღეს მეორე ჯულში დავითმა არ იცოდა? ეს ყველაფერი იცოდა. მაგრამ იცით რა ხდება ჩვენ ცხოვრებაში? უფრო მეტსაც გეტყვით რომ დავითი თავის სიტყვაში წავიკითხოთ ფსალმუნები როგორ პატივს მიაგებს ღმერთის სიტყვას, არა? შენი სიტყვა ლამპარი იყო ჩემი ფეხთათვისო. საინტერესოა რა ჩემო ზრფასება. თუ ლამპარი იყო დავით, რატო დაარღვია ღმერთის სიტყვა? მაგრამ იცით ერთი რამ ნიუანსი არის კიდე ჩვენ ცხოვრებაში. ყველას გვიყვარს ბიბლია? აწიოს ხელი ვისაც უყვარს. მაგრამ მოდი აი გულწრფელად შეგეკითხებით ერთ რამეს. ეხლა უცოდველი ვინახართ მეთქი არ შეეკითხებით. ყველა შეიძლება თავისი პრობლემა ქონდეს, მაგრამ როგორ? არც აიცავთ მაღაზა. არც აიცავთ მაღაზა ხელს, კი. მაგრამ მოდი იცით რა? ერთ რამეში გამოუტყდეთ ჩვენ თავს, როცა ვკითხულობთ ბიბლიას. მე მიყვარს ბიბლია. მაგრამ როცა ისეთ ადგილამდე მივდივარ, რომ სადაც ბიბლია ლაპარაკობს სიფიცხეზე, ან კიდევ რაღაც პრობლემებზე, რომელიც მაქვს მე. იქიცით რა არის? იქ ცოტა დისკომფორტს აგრძნობ ხოლმე. ხვდები? მაგრამ იცით რა არის? ადამიანები არიან, რომ როცა იმ ადგილამდე მიდიან და თუ მithumetes საზოგადოებრივი მხარდაჭერაც გააქვს ამ დროს. თუ პირიქით გრძნობ კიდეც რომ ღმერთის კურთხევა არის შენზე, შეიძლება იცით რა მოხდეს? ღმერთის სიტყვა გიყვარს, მაგრამ იმ ადგილს გადააბიჯე, შენ გვერდია უარე. ისე ღრმა და აღარ ჩაუღრმავდი. მე დარწმუნებული ვარ, რომ დავითს როცა ესმოდა და კითხულობდა, რომ ცოლები არ მოიმრავლოო და კიდევ ცოლი რომ მოიყვანა, როგორ შეიძლებოდა რომ ამ კაცს არ ეფიქრა ამაზე? მაგრამ ისეთ რა არის შემოზრფასება? შეიძლება ჩვენ ღმერთის სიტყვას იგნორირება გავუკეთოთ რაღაც საკითხში. მარტო ის კი არ უნდა მოგწონდეს ბიბლიაში, რაც ჩვენთვის მოსაწონია. აი ზუსტად იმ ადგილს რომ მიადგები და კითხულობ, რომელი სიტყვა შენ გეწინააღმდეგება, სადაც შენი კომფორტის ზონიდან გამოდიხარ უკვე, სადაც გრძნობ რომ შენ იმ სიტყვასთან რაღაცას აშავებ. აი აქ ჩანს შენი რწმენა. აი აქ ჭირდება სულიერება, აი აქ ჭირდება გულის მოდრეკა ღმერთის წინაშე და სულიწმიდის მართლობის თხოვნა, რომ უფალო შენ დამეხმარე. კი, გვიყვარს ღმერთის სიტყვა. ღმერთის სიტყვა გვიყვარდეს, რა გვინდა აქ? მაგრამ ისეთ რა, ღმერთის სიტყვაში ჩვენ როდესაც პოულობთ ისეთ რაღაცას, რომელიც გვეწინააღმდეგება ჩვენ, ნუაული გვერდს ღმერთის სიტყვას. დავითს რომ გვერდია რა ევლო ღმერთის სიტყვისთვის, ეშმა კი ვერაფერს ვერ დააკლებდა. მაგრამ რაში მდგომარეობდა სატანის ვერაგული გეგმა? სატანის ვერაგული გეგმა მდგომარეობდა იმაში, რომ ღმერთი გულთამხილველია. სატანა კიდევ ხედავს რას აკეთებ შენ. და აქედან გამომდინარე, შენს გულში რა არის, მან შეიძლება დაინახოს. წარმოვიდგინოთ ჩვენ ზრფასებო, თუ როგორი მზაკვრული გეგმა შეიმუშავა ეშმაკმა და მისმა დემონებმა. მოდი წარმოვიდგინოთ სულიერ სამყაროში რა ხდებოდა. ეშმაკი, რომელიც ხედავს დავითის გულის თმებს, ერთი ცოლი, მეორე ცოლი, მესამე ცოლი, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე, მის გულის თმას და მithumetes დავით იმ პერიოდში მოდუნდა დაიღალა. არიან ადამიანები, რომლებიც იღლებიან, რითი დაგღალეო ჩემო ერო, ერთხელ ისრაელის ღმერთი ეუნებოდა. ისრაელი ხალხი დაღლილი იყო თავიანთი წესებით, ჩვეულებებით, ღვდლებით. და აირჩიეს რა იცით? უცხო ღმერთების თაყვანისცემა. იყო პერიოდი, როცა ისრაელში მოდური იყო ბაალის თაყვანისცემა. რატომ? იმიტომ რომ დიდ მორალსა და ზნეობას არ მოითხოვდა. მაგრამ ხალხი დაიღალა ღვდლებით, დაიღალა წმინდა წერილით, დაიღალა წესშოულებებით და გადაუხვიეს და ბაალის თაყვანისცემა დაიწყეს. შეიძლება დღეს ამ დარბაშიც იყოს ვინმე დაღლილი ადამიანი. წლებია დადის ეკლესიაში, ასრულებს ღმერთის მცნებას, ქვეყნიერებას და ცოტა მოდუნდა, ხედავს ქვეყნიერებაზე, რაც არის და ადამიანი იღლება. ამ პერიოდში ადამიანი დუნდება. ღმერთი ეუნებოდა, რითი დაგღალე ჩემო ერო? ღმერთი დღეს მოუწოდებს ზოგიერთ ადამიანს დღეს ამ დარბაზში, ჩემო შვილო, რითი დაგღალე? რატო გამიუცხოვდი?
რატო გამშორდი? რა გაგიკეთე ისეთი ამბოს უფალი? და ისეთ რა ადამიანები ვდუნდებით ხანდახან. დავითი იმ პერიოდში ძვირფასებაა. როცა უბრალოდ დაღლილი იყო და ბრძოლის ველზე გადაარჩინეს მისმა მეომრებმა სიკვდილისგან, მერე უთხრეს, რომ ის ომში აღარ უნდა გასულიყო. მაგრამ ღმერთს არ უნდოდა, რომ ის სახლში მჯდარიყო. და ჩვენ ხედავთ, რომ ერთ დღეს, როცა ისრაელი წასული არის საომრად და საგმირო საქმეებს ჩადის, ამ დროს დავითი მოდუნებულია, თავის სახლში ზის და ეშმაკმაც თავისი დემონებით შეიმუშავა ბრწყინვალე გეგმა. საჭირო იყო რა, ხობ არის, როცა რაღაცა გეგმა მუშავდება ადამიანის წინააღმდეგ, იქ ყველა დეტალი გათვლილი არის. მაგალითად, გინდა ადამიანის მოკვლა, ააფეთქო, ხო, გათვლილი გაქვს, რომელ საათზე გამოდის, რომელ საათზე უნდა მივიდეს იქ, სიტუაციებს აწყობ მის გარშემო და ისეთ ადამიანები ძალიან ვერაგულ გეგმას შეიმუშავებენ ხოლმე, რომ საჭირო დრო, საჭირო ადამიანი, საჭირო ადგილზე აღმოჩნდეს, მის გარშემო სათანადო სიტუაცია იყოს შექმნილი, რომ ამ ადამიანს ზიანი მიაყენო. სატანამ შეიმუშავა გეგმა, რადგან იცოდნენ მათ, რომ დავითს ეს გადახრა ჰქონდა, იყურებოდა სად ძვირფასებო, იქ სადაც არ უნდა გაეხედა მას. მე მინდა გითხრა ძვირფასო ადამიანო, გააქვს ოჯახი? შენ ბაღში იყურე, სხვის ბაღში ნუ იყურები. როგორი ლამაზიც არ უნდა იყოს და მიმზიდველი, სხვისი ის სხვისია, შენი არ არის. ნუ ისურვებო, მეათე მცნება ამბობს, შენი მოყვას ის და მთელი ჩამონათვალი არის, იქ არის სახლიც, კარიც, მანქანა, ცოლიც და აბსოლუტურად ყველაფერი. ნუ ისურვებ, წერია, იმიტომ რომ ამ სურვილებს ადამიანი ცოდვამდე მიხავს. ეშმაკმა იცოდა, დავითი სხვის ბაღში იყურებოდა და საჭირო იყო უბრალოდ რა, ეშმაკს ეცდუნებინა, რომ საჭირო დროს დავითი ასულიყო ბანზე, თავის სახლის სახურავზე, საჭირო იყო იმ დროს, რომ შიშველი ლამაზი ქალი თავის ეზოში მობანავე ყოფილიყო, დავითს გაეხედა იქ და მისი გულისხმა აღზნებულიყო. შვენიერი გეგმა მოაწყო ეშმაკმა და ითამაშა რაზე? დავითის გულისხმაზე. აბა დავითი წმინდა ყოფილიყო? ეშმაკმა ეცოდინებოდა, რომ ეს გეგმა ვერ იმუშავებს, სხვა გეგმა შეიმუშავებდა, მაგრამ შეიმუშავა ის გეგმა, რაც მის გულში იყო. იმუშავა ამ გეგმამ. დავითმა შესწოდა და თავისი ცოდვის დასაფარად ქარის ქმარის მოაკვლევინა. თან ქმრიანი ქალი უნდა ყოფილიყო. ის რო ქმრიანი არ ყოფილიყო რა, დავითს ყავდა 6 ცოლი და მეშვიდეს მიემატებოდა, პრობლემა არ იქნებოდა. მაგრამ საჭირო იყო დავითის დასაცემად, რომ ის ქმრიანი ქალიც უნდა ყოფილიყო. და ჩვენ ხედავთ დავითი როგორ ცოდვამდე მივიდა. ქმარიც მოაკვლევინა. მეფედ რჩებოდა და თან ადამიანებს ერთი რაღაც გვახასიათებს. დავითმა იცოდა ღმერთის მცნება. ჩვენ ხშირად სხვის საქციელზე უფრო აღშფოთდებით ხოლმე, როცა რაღაცა გვესმის. დავითს როცა უთხრა ნათანმა, დავით, და მოუყვა ასეთი რაღაც, ერთი კაცი იყო, რომელიც მდიდარი იყო. ცხვრის ფარა ჰყავდა, მაგრამ მის გვერდით საწყალი კაცი ცხოვრობდა, ერთი ბატკანი ჰყავდა, მასთან იძინებდა, უვლიდა და როცა სტუმარი მოუვიდაო ამ მდიდარს, თავისი ფარიდან კი არ დაკლა. წაართოო ღარიბს ის კრავიო და დაკლაო. აღშფოთდა დავითი. განაჩენი გამოუტანა, ასეთ კაცს რა უნდა უყოთო ჩვენ? და ნათანმა უთხრა, დავითე, შენ ახარ. ჩვენ ხშირად აღშფოთდებით ხოლმე, სხვის რაღაცას გავიგებთ. როგორი მრუშა, როგორ გაცილდა, როგორ გააკეთა ეს. მაგრამ ამ დროს შენს გულში ჩაიხედე. დავითი აღშფოთდა, მაგრამ მან უარესი ჩაიდინა, ეს შენ ახარ დავით უთხრა. მაგრამ არ შეიძლება აქ არ აღვნიშნოთ ჩვენ ის, თუ დავითმა როგორ მწარედ მოინანია. დავითის განცდები ასახულია 50-ე ფსალმუში. თუ როგორი ნანიებდა დავითი, როგორი ღრმა მონანიებით წარს დგა ის ღმერთის წინაშე. უზად აღარ მახსოვს რომ ფსალმუნი არის ახალ ვერსიაში. როგორ ინანიებდა ის უფლის წინაშე და ღმერთს ევედრებოდა, უფალო, შენი სული წმინდა არ განმაშორო მე. 51 ფსალმუნი. ახალ ვერსიაში დიახ. და ისიც რა შემოძრფასება? დავითმა რა თქმა უნდა მიიღო პატიება, მაგრამ ის რაც მის ცხოვრებაში დაინგრა, მან ბევრი ტანჯვა მოუტანა ცხოვრებაში. ჩვენ შეიძლება რაღაცა გვეპატიოს, მაგრამ
იმ ჩადენილმა ცოდვამ თავისი შედეგები მოიტანოს ცხოვრებაში. ამიტომ დაგვეხმაროს უფალი. დავითის ცოდვამ დააზარალა მისი ოჯახი, მისი შთამომავლობა და ჩვენ ხედავთ, რომ წეგან სოლომონი ვახსენეთ. სოლომონი ზრფასებოა. დავითის შვილი იყო და სოლომონს ჰქონდა ეს მაგალითი, რა თქმა უნდა. არც სოლომონი არ დაემორჩილა იმ სიტყვას, რომელიც მეფეებისთვის იყო და ვხედავთ, რომ მან უფრო შეტოპა და მისი გული გადაიყოლეს ვინ? მისმა ცოლებმა და ყველას თავისი საკერპო აუშენა. უცხო ღმერთებს დაუწყო მან თაყვანისცემა. ისრაელის მეფემ, რომლის დროსაც ისრაელი მდიდარი, ძლიერი, ძლევამოსილი და კურთხეული იყო. ხედავთ ზურფასება? რა თქმა უნდა, ამ ყველაფერზე ძალიან ბევრი ლაპარაკი შეიძლება, მაგრამ გვახსოვდეს ყოველთვის, რომ ღრმა ჩამარხული ისრა ჯერ ჯვარცმული არ არის. იქიდან ადგენს გეგმას ეშმაკი შენ სასტუნებლად. ამიტომ დაგვეხმაროს ჩვენი უფალი ზრფასება. ასეთი მაგალითები უამრავია ბიბლიაში. წინამსახურებაზე სამსონის მაგალითზე ვილაპარაკე. სამსონს ეგონა, სოდავდა, ღმერთი მასთან იყო, სოდავდა, მტერზე იმარჯვებდა და ერთ დღესაც, როცა მტერს მისი შებოჭვა უნდოდა და მახე დაუგეს, მას ეგონა, რომ ძველებურად ადგებოდა და თავის მტრებს გაანადგურებდა, მაგრამ არ იცოდაო, რომ მასთან ღმერთი აღარ იყო. როცა დააპირა წინანდებურად გამკლავებოდა თავის მტრებს, აღმოაჩინა, რომ მიწა ფეხვის გამოეცალა, მას საძირკველი აღარ ჰქონდა, ღმერთი აღარ იყო მასთან და მტრებმა დაატყოვეს, წაიყვანეს, სამარცხვინო მდგომარეობაში ჩააგდეს და როცა სამსონი გონს მოეგო, შეღაღა და უფალ ზრფასებო, ეს კიდევ ღმერთის წყალობა იყო. მართალია ფიზიკურად განადგურდა, მაგრამ სიკვდილის დროს იმდენი ფილისტიმელი გაიყოლა თან სიცოცხლეში, რომ არ ჰყავდა განადგურებული. ფაქტიურად სამსონმა ის გააკეთა, რაც უნდა გაეკეთებინა ცხოვრებაში, მაგრამ მამწარე ძღო ამისთვის წაიღო მან სასჯელი, მაგრამ ღმერთს მადლობა, რომ კიდევ შეიწყალა ბოლოში. მაგრამ ეს ყველაფერი ზრფასებო სამაგალითოდ დაიწერა დღეს ჩვენთვის. არა აქვს მნიშვნელობა ეკლესიის მწყემსი ხარ, იგითი წევრი ხარ, მგალობელი ხარ, მლოცველი ხარ, დიაკვანი ხარ, ქადაგებელი ხარ, უჯრედის ხელმძღვანელი ხარ, უბნის ხელმძღვანელი ხარ, არა აქვს მნიშვნელობა. ეს პრინციპები ყოველი ჩვენთაგანისთვის დაიწერა, რომ ყოველმა ჩვენთაგანმა ჩვენ ცხოვრებაში არ მიცვეთ ეშმაკს უფლება. მახე და ბადე დაგვიგოს წინ. იფხიზლეთ, ღვიძარენი იყავით, ლაპარაკოს წმინდა წერილი. მე მინდა შევასრულოთ ახლა ლოცვა, შემოზურფასებო და ლოცვის დროს მოდი ყოველი ჩვენთანგანი ჩაუღრმავდეს თავის შინაგან ადამიანს. ვინც აღმოაჩენს ღრმა ჩამარხულ გულისხმას, რომელიც ჯერ კიდევ ჯვარცმული არ არის, მიდი იესოს ჯვართან. აღიარე შენი გულისხმები, ილოცე შენი ზეციერი მამის წინაშე და განადიდე მისი სახელი. სთხოვე სულიწმინდა წინამძღოლობა და მართველობა, რომ ამ დროს საჭირო პერიოდებში უფლისულმა გაგიცხადოს, ძალა მოქცეს, შეღაღადომას ღმერთის გარეშე შემოზრფასებო, ჩვენ ვერაფერს ვერ შევძლებთ. ჩვენ უნდა გვესმოდეს ეს. ამიტომ მოდი სულიწმინდის მართველობას გადავცეთ ისევ ჩვენი თავები, ჩვენი ცხოვრება, რომ ვიყოთ მღვიძარენი და ფხიზელნი ჩვენი ზეციერი მამის წინაშე. დაფარული გულისთქმა, ეს ის არის, რომელზეც ეშმაკი შემდეგ აგებს თავის გეგმებს, თავის მახეებს აგებს. ამიტომ ხასიათში დაფარული ჯერ ჯვარზე, რომელიც არ გავს გაკრული, აღიარე უფლის წინაშე. მოიტანე შენ ზეციერი მამის წინაშე, რომ ეშმაკ შენში ადგილი აღარ დარჩეს.